მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. სიყვარულის თემაზე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ეს თემა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მოდით გავარჩიოთ თქვენი ურთიერთობა. რა ხდება თქვენკენ? ნახოთ თქვენს ურთიერთობაში რა ხდება. რამდენად მოსწონს სამყაროს თქვენი აი ამ ურთიერთობაში ყოფნა, მისი ნაბიჯები თქვენკენ, რა ბედნიერებით შემოვა თქვენთან ურთიერთობაში, როგორ გააბედნიერებთ, ნახოთ ეს ყველაფერი. და როგორ იქნებით ერთად მომავალში, იქნებით თუ არა საერთოდ, აბა ნახოთ. ნახოთ, შევხედოთ ერთი. ახედოთ როგორ ჩანხარ თქვენ. თქვენ ორის ურთიერთობა. ნახოთ, მოაყარეთ ყურადღება აქეთკენ, დასტისკენ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. თქვენ ორის ურთიერთობა. აქ მოვიდა კვერთხების დედოფალი. თქვენ ქალბატონო, ვინც მიყურებთ თუ საქალბატონო. აბა ნახოთ, თქვენ ხართ კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალი კი არის ქალბატონი, რომელიც იზიდავს მამაკაცს ძალიან დიდი მიზიდულობით, მაგნიტივით იზიდავს. თქვენ გაქვთ შარმი, თქვენ გაქვთ შეხედულება, დიპლომატია, ჭკუა, გონება, სილამაზე, ნუ რაღაც სასწაულად იზიდავთ. რაღაც გაქვთ ისეთი ქარიზმა. პირდაპირ ქუჩაში რომ მიდიხართ, აი რაღაცნაირად, არამარტო მამაკაცის, არამედ კიდევ სხვების ყურადღებასაც იქცევთ, ქალების, კაცების. არ ვიცი, რაღაცა არის. საკუთარ თავში ხართ დარწმუნებული, იცით რომ აი ესეთი ხართ და მოკლედ ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. ადამიანის გამოსვლა, თითოეული თავისი ნაბიჯი, როგორ გადადგას ნაბიჯი. შეიძლება ადამიანმა ქუჩაში, ადამიანი ქუჩაში გავიდეს, აი ესეთი მოღუნული, მოკუნტული, თავი დაბლა დახრილი, ის არაფერს არც გამოჩნდება, ხო? ეს იქნება უჩინარი საერთოდ. რაც არ უნდა გაკეთებული ქონდეს სახეზე, რაც არ უნდა ლამაზი იყოს, თუ ადამიანი თავისავში დარწმუნებული არ არის, თუ ის თავისთავს არ აფასებს, მაშინ მას ვერავინ ვერ შეამჩნევს. აი თქვენ კი გამჩნევენ, იმიტომ რომ თუნდაც არ იყოთ ისეთი ლამაზი, მაგრამ საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა გაქვთ და გამოსვლა იცით. გესმით, გამოსვლა იცით საზოგადოებაში, როგორ მიიქციოთ ყურადღება, აი ეს იცით. ამას ხოთეშორის ნიჭი უნდა, ნიჭი ქვია ამას, ყველას კი არა აქვს ეს ნიჭი. აი ესეთი ქალბატონები იგებენ. აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. თქვენს გვერდით ვინ დგას, ერთი შევეკითხოთ, ნახოთ. თქვენს გვერდით ვინ დგას. ეს არის ოთხიანის თასები. პიროვნებაზე, რომელზედაც გეფიქრებათ. ეს არის თითქოს აი რაღაცა შეკავებული გრძნობა. შეჩერებული ურთიერთობა, შეჩერებული გრძნობა. პიროვნება, რომელიც შეიძლება გასულია ურთიერთობიდან რაღაც კამათის გამო. აი ნახეთ. თითქოს გაჩერებულია ეს ურთიერთობა. აბა ნახოთ ერთი მის გულში რა ხდება. ოი. ათიანის ხმლები. მის გულში რა ხდება? ნაწყენია ეს ადამიანი ძალიან. გაბრაზებული, ნაწყენი. შეიძლება ეჭვიანობის ნიადაგზედაც. დიდი სიყვარულის საფუძველზე მას დიდი ეჭვიანობა აქვს. თუმცა თავისთავად ეჭვიანობა ცუდია. არ შეიძლება მივაწეროთ ეს დიდ სიყვარულს. შეიძლება დიდი სიყვარული არ იყოს, მაგრამ იყოს ეჭვიანი. ეჭვიანი ადამიანები ისინი არიან უფრო მესაკუთრეები, რომ მათ გარდა სხვა არავინ არ უნდა არსებობდეს მისთვის, ხო? რაღაცა ესე უდგებიან საკითხს. ეჭვიანობა, მესაკუთრეობა. აი ეს არის მიზეზი, რომ ეს ადამიანი არის გაბუსხული და თან უნდა დაბრუნება. თან თქვენი დათმობა არ უნდა. მოკლედ ცუდხეშია. მოდით ნახოთ ერთი თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები, თქვენგან ასე ადვილად ვერ გავა მამაკაცი.
თქვენ არ ხართ დასათმობი ქალბატონი, აი ნახეთ, აქ ამოვიდა კიდევ რვიანის ხმლები. Არა, ცხრიანის ხმლები. ცხრიანის ხმლები, სხვათაჯერის გული გწყდებათ ამ ურთიერთობაზე. Გული გწყდებათ და ფიქრობთ, რომ ნუ გინდათ, რომ დაბრუნდეს ეს ადამიანი. Დაბრუნდეს, აბა ნახოთ. Რვიანის თასები ამოვიდა. Ხო, ნუ ეს ადამიანი გასული ჩანს, მაგრამ გასული ჩანს, მაგრამ გაგვერდებათ. Კულისებიდან გაგვერდებათ, ჩათვალეთ, რომ კულისებიდან გაგვერდებათ. აბა ნახოთ, რას მოიმოქმედებს ეს ადამიანი? რას მოიმოქმედებს ეს ადამიანი ცოტა ხანში, მაგათა თვის ბოლომდე? რას მოიმოქმედებს? ეს არის თასების მეფე, ნახეთ. თასების მეფე ამოვიდა, ეს არის მამაკაცი, რომელსაც აქვს გრძნობები თქვენს მიმართ, უყვარხართ, მაგრამ როგორ არის, იცით, ბეჭედია, მაგრამ თვალი არ არის ჩასმული. არ არის სრულყოფილი ეს გრძნობა. ხო გესმით, არ არის სრულყოფილი. ამიტომ არ უნდა დაიჯეროთ თქვენ ამ ადამიანის გრძნობების, რომ გეუბნებათ, რომ მიყვარხა, ეს არ არის სანდო მისგან. ნახეთ, როგორც აი ეს ბეჭედი ასაწყობი, ისე მისი გრძნობა არის დასალაგებელი. მისი გრძნობა დასალაგებელი და, ასე ვთქვათ, თვითონაც არ იცის, როგორი სიყვარულით უყვარხართ, ნუ რაღაცნაირად. სერიოზულია თუ არა ეს გრძნობა თქვენს მიმართ. მოდით შევეკითხოთ ერთი კვირის, ისა კვირის კი არა და თვის ბოლომდე მისი ნაბიჯები. თვის ბოლომდე მისი ნაბიჯები ვნახოთ. ფის ბოლომდე. აქ ამოვიდა, ნახეთ, შვიდიანის თასები ამოვიდა, ფიქრი, ემოციები, ოცნება და აგრეთვე ამოვიდა ხმლების დედოფალი. ეს რას ნიშნავს? ეხლა ვიღაცა მითხრა, რომ რა გვინდაო, რომ გვისახელებ კარტებსო. პირდაპირ გადადის იმაზეო, თემაზეო და ილაპარაკერაო. აი პირდაპირ მითხრა, ასე კომენტარი გამომიგზავნა. მადლობთ ქალბატონო ასეთი პირდაპირი შენიშვნისთვის, მაგრამ მე ჩემი ის მაქვს, აქვია წესები და მე ვადგენ აქ წესებს. ეს არის ჩემი არხი. თუ არ მოგწონთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ სხვასთან. მოკლედ, აქ ჩანს, ესე იგი, ხმლების დედოფალი. ხმლების დედოფალი კი არის მიტოვებული ქალბატონი. სავარაუდოდ აი ეს ხმლების დედოფალია, რომელიც დგას თქვენი პარტნიორის უკან, ზურგს უკან. პარტნიორი, რომელსაც ძიმე ტვირთად აწევს, შეიძლება ოჯახი, განქორწინებულია, ან ქორწინებაში იმყოფება და ეს ერთგვარი ბარიერია და ერთგვარი ბორკილები მისთვის, რომ თქვენთან რაღაცა სერიოზულ ურთიერთობაზე იფიქროს. მას ყავს შვილი. და ეს ქალი კიდე მისი მეუღლეა სავარაუდოდ. ქალბატონი, რომელიც ხმლების დედოფალია, არ არის კმაყოფილი თავისი ქმრის, არ არის კმაყოფილი თავისი პირადი ცხოვრების, იმიტომ რომ მას უნდა სიყვარული და ეს არ აქვს თავის ქმართან. ხო, ნუ ეხლა თქვენზე ვსაუბრობ და ვისაუბროთ თქვენზე. ეხლა ვნახოთ ამ პიროვნების, ჩაფიქრებული პიროვნების დაბრუნება ბოლო-ბოლო თქვენთან. ამ პიროვნების დაბრუნება თქვენთან. რამდენად არის პერსპექტივაში? 12. ეს არის ადამიანი, რომელიც ძალიან გულისყიდაშია, იცით, აი მართლა უნდა თქვენთან დაბრუნება, მაგრამ რა ქნას? მე ვფიქრობ, რომ დაოჯახებულია, ოჯახი უშლის ხელს. რაღაცა პრობლემა უშლის ხელს და აქ ჩანს ოჯახი, უფრო სხვა პრობლემა არ ჩანს. მისი გამოჩენა, კარგით, მისი გამოჩენა, რამდენად არის პერსპექტივაში? აჰა, აქ ჩანს ხმლების პაჟი. ხმლების პაჟი. ამ პარტნიორს თქვენ თუ წაუყენებთ საყვედურებს თუ ელაპარაკებით, ვერაფერს ვერ მოიგებთ. უნდა ეფეროთ, სუ კოჭები უნდა უგოროთ. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ისეთი მიზეზები, ასე ვთქვათ, შემოაგდოს ურთიერთობაში, რომ ჩხუბი გამოიწვიოს.
და მე რე სათქმელი ექნება, რომ აი ჩვენ ხო ვიჩხუბეთ და აღარ მინდა შენთან ყოფნა. მოგესმით რაღაც აი ესეთი. პაჟი, ხმლების პაჟი. ეს არის ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც მიზეზებს ეძებს საჩხუბარს, ნერვების მომშლელს. ნახოთაბად თქვენი ბედია ეს. თუმცა როგორ უნდა იყოს თქვენი ბედი, როცა ჩანს მის ცხოვრებაში, მის წარსულში სხვა პიროვნება. თქვენი ბედია ეს პიროვნება. თქვენი ბედია. ეჭვი მაქვს რომ არა. იმიტომ რომ აქ ჩანს ძალიან ისეთი მიამიტი ადამიანი, რომელსაც ჯერა, რომ შეიძლება ამ ურთიერთობიდან გამოვიდეს რამე. მოდით შევეკითხოთ. თუ დაუშვათ, ამასთან არ მოხდება ეს ურთიერთობა, რაც თქვენ გინდათ, სერიოზული ურთიერთობა. მისი დაბრუნება, თქვენი შერიგება და ასე. აი, თქვენ შერიგებაზე დამარიცხდა მეკითხა. თქვენი შერიგება. ნახოთ. თქვენი შერიგება რამდენად არის პერსპექტივაში? თქვენი შერიგება. ისევის ამოვიდა, ისევის ქალბატონი ხმლების დედოფალი. ეს ისია ჩართულ, ისე არის თქვენს ურთიერთობაში, შუაში, ხელისშემშლელი ფაქტორი. ეს ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ თქვენ არ დაგიბრუნდეთ. არადა ნახეთ ეს მამაკაცი როგორ ნერვიულობს, როგორ უნდა თქვენთან მოსვლა. ძალიან. და თქვენი სევდა ჩანს, სხვათაშორის თქვენი დარდი ჩანს ამ ურთიერთობაზე. გაზაფხულის ბოლოს ვნახოთ თქვენ რამდენად ჩანხართ ერთად. ნახოთ გაზაფხულის ბოლოს. გაზაფხულის ბოლოს რვიანის ხმლები ჩანს. ესე იგი გაზაფხულის ბოლოსთვის თქვენ ისევ რაღაცა ნერვიულობაში ჩანხართ, მაგრამ რაც ჩვენ ასეთი შეკითხვა დავსვით, თქვენი შეხვედრა, ხო? კი ბატონო, თქვენი შეხვედრა მოხდება გაზაფხულის ბოლოს. აი. საინტერესოა, მომწერეთ, ვინც ფიქრობთ, რომ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში აი ეს ინფორმაცია, რაც ვთქვი, ვისაც მიესადაგა, ვის ცხოვრებასაც მიესადაგა, ვის ურთიერთობასაც მიესადაგა. გაზაფხულის ბოლოს თქვენ გელოდებათ შეხვედრა კონკრეტულ პიროვნებასთან. თუ ეს დაემთხვევა ეს პროგრამა, გთხოვთ მომწეროთ. აი ეს, შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ თქვენ შეხვედრასთან დაკავშირებით გაზაფხულის ბოლოსთვის. აი ეს არის ერთგვარი პროგრამა თქვენთვის, რომ აი ეს ასრულდეს, რაზედაც ამოვიდა ეს კარტი. ანუ გაზაფხულის ბოლოს, არა, გაზაფხულის ბოლოს, ზაფხულის ბოლოს, გაზაფხული დამთავრდა უკვე. ზაფხულის ბოლოს თქვენი შეხვედრა. აი ესე. მადლობა ჩემო კარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. მადლობთ. შეაფასეთ ვიდეო. თითოეული თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577743. ვიმეორებ 599577743. და ამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.